ალბათ ყველას გქონია ეს პრობლემა. ფაილები, რომლებიც მიმოფანტულია 1000 სერვერზე, სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა ქვეყანაშიც კი. ამ ყველაფერში გარკვევა ხომ ნამდვილი კოშმარია. აბა დაფიქრდით, რა მოხდებოდა ეს მთელი ქაოსი რომ ავიღოთ და ერთ სრულიად მოწესრიგებულ სისტემად ვაქციოთ. ხო და დღეს სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ. მოდით უბრალოდ შევხედოთ ამ სურათს. აი, მარცხნივ რაც ხდება, ეს არის ჩვენი რეალობა. ქაოსი სამი სხვადასხვა რთულად დასამახსოვრებელი მისამართი. მარჯვნივ კი, აი ეს უკვე იდეალური სამყაროა, ერთადერთი მარტივი მისამართი ყველა ფაილისთვის. ხო და ჩნდება კითხვა, როგორ გადავდივართ ამ ქაოსიდან ასეთ სიმარტივეზე? პასუხი სულ 300-შია. DFS, ანუ განაწილებული ფაილური სისტემა. რომ წარმოიდგინოთ რამხელა პრობლემაზეა საუბარი, ავიღოთ ერთი გლობალური კომპანია. ოფისები აქვთ ლონდონში, ნიუ-იორკსა და სიდნეიში. რა თქმა უნდა, თითოეულ ქალაქში თავისი ფაილ სერვერი უდგათ. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ თანამშრომლებს სამი სრულიად განსხვავებული მისამართის დამახსოვრება და გამოყენება უწევთ ყოველდღე. მოკლედ, ერთი დიდი თავის ტკივილია. ხო და მივედით მთავარ კითხვამდე. როგორ გავამარტივოთ ეს ყველაფერი? როგორ მივცეთ მომხმარებელს ცდომის ერთიანი მარტივი წერტილი ისე, რომ მათთვის სულ ერთი იყოს ფაილი ფიზიკურად ლონდონში ინახება, ნიუ-იორკში თუ სიდნეიში. სწორედ ამ გამოწვევას პასუხობს DFS-ი. გამოსავალი კი, მეგობრებო, არის DFS namespaces. ეს რომ მარტივად ავხსნათ, წარმოიდგინეთ რაღაცნაირი ვირტუალური სუპერ საქაღალდე. ეს საქაღალდე იღებს ფიზიკურად სხვადასხვა სერვერზე გაფანტულ ფაილებს და ერთ-ერთიან ლოგიკურ სივრცეში აერთიანებს. ანუ რა ხდება რეალურად? DFS namespace-ი, ანუ სახელთა სივრცე, ქმნის ერთგვარ უნივერსალურ საფოსტო მისამართს თქვენი კომპანიის ყველა ფაილისთვის. მომხმარებელს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღარ ჭირდება იმის წოდნა, ფაილი ფიზიკურად რომელ კონტინენტზე მდებარე სერვერზეა. ისინი უბრალოდ იყენებენ ამ ერთიან მარტივ მისამართს და მორჩა. აქ პრინციპში ორი მთავარი არჩევანი გვაქვს. ერთი არის დომენზე დაფუძნებული ვერსია, რომელსაც კომპანიების 99% ირჩევს, იმიტომ რომ ის აქტივ დირექტორიაში ინტეგრირდება და ძალიან მარტივად მუშაობს მრავალ სერვერზე. ანუ თუ ერთი სერვერი გაითიშა, არაა პრობლემა, მეორე აიღებს მის ფუნქციას. მეორე ვარიანტი დამოუფიდებელი კი ერთ კონკრეტულ სერვერსია მიბმული და იმისთვის რომ საიმედო იყოს, საკმაოდ რთული სათადარიგო სერვერების ჯგუფი სჭირდება. კარგი, გასაგებია, მისამართები გავაერთიანეთ, ყველაფერი გავამარტივეთ. მაგრამ რა მოხდება თუ ლონდონის ოფისის თანამშრომელი შეცვლის ფაილს? როგორ დაინახავს ამ ცვლილებას მისი კოლეგა სიდნეიში? თანაც მყისიერად. აი სწორად აქ შემოდის თამაშში DFS-ის მეორე უმნიშვნელოვანესი კომპონენტი – რეპლიკაცია, ანუ DFSR. DSR-ს პრაქტიკაში სამი ძირითადი გამოყენება აქვს. პირველი, შეგიძლიათ ყველა ფილიალიდან მონაცემები ცენტრალურ ოფისში შეაგროვოთ. მეორე, პირიქით, ცენტრიდან გავრცელოთ განახლებები ყველა ფილიალში. და მესამე, ყველაზე გავრცელებული, უბრალოდ რამდენიმე ოფისს შორის უზრუნველყოთ ფაილების მუდმივი სინქრონიზაცია. ეს რომ წარმოიდგინოთ გავს ერთგვარ ჯადოსნურ ქსეროქსს, რომელიც ფაილის ყველა ასლს, სადაც არ უნდა იყოს ის, მუდმივად იდენტურს ხდის. აი ამ სლაიდზე კარგად ჩანს ორი ძირითადი სტრატეგია. ზედა hub and spoke მოდელი ვარსკვლავის ფორმისაა. ცენტრალური ოფისია შუაში და მონაცემები იქიდან მიდის ფილიალებში. ქვედა full mesh მოდელი კი უფრო ქსელს გავს, სადაც ყველა სერვერი პირდაპირ უკავშირდება ერთმანეთს. ეს იდეალურია, როცა გუნდებს ერთმანეთთან მჭიდრო თანამშრომლობა სჭირდებათ. გასაგებია, DFS რეპლიკაცია ძალიან მძლავრი რამეა, მაგრამ როგორ ახერხებს ის, რომ ამავდროულად იყოს ეფექტური? განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე გვაქვს ნელ ინტერნეტთან ოფისებს შორის. პასუხი აქაც ერთ აბრევიატურაში იმალება – RDC. ეს ტექნოლოგია უბრალოდ გენიალურია. წარმოიდგინეთ, გაქვთ 100 გვერდიანი დოკუმენტი და თქვენ მასში მხოლოდ ერთი სიტყვა შეცვალეთ. RDC-ის გარეშე Excel-ში მთელი ეს 100 გვერდი თავიდან უნდა გადაიგზავნოს. RDC-ის დახმარებით კი Excel-ში მიფრინავს მხოლოდ და მხოლოდ ის ერთი შეცვლილი სიტყვა. ხვდებით რამხელა რესურსის დაზოგვაზეა საუბარი? და აი ეს რიცხვი 64 კილობაიტი არის ერთგვარი ჭკვიანი ზღვარი. როგორც კი ფაილის ზომა ამ რიცხვს გადააჭარბებს, DFS ავტომატურად რთავს RDC ტექნოლოგიას, რათა Excel-ი ტყუილად არ გადაიტვირთოს. ანუ, სისტემა თავად ფიქრობს ეფექტურობაზე თქვენს ნაცვლად, რაც ძალიან მაგარია. მოკლედ, ყველაფერი იდეალურად გვაქვს. ფაილები ორგანიზებულია, სინქრონიზებულია, ეფექტურად მუშაობს. მაგრამ მოდით წარმოვიდგინოთ ყველაზე ცუდი სცენარი. ლონდონის სერვერი გაითიშა. რა ხდება? ნუ თუ ყველაფერი დაიკარგა და ლონდონის ფაილებზე წვდომა აღარავის აქვს? რა თქმა უნდა არა. DFS ამისთვისაც აქვს პასუხი. სისტემის გამძლეობა, ანუ მედეგობა, ორ მთავარ ნაწილად იყოფა. წარმოიდგინათ ბიბლიოთეკა. პირველ რიგში უნდა დავიცვათ კატალოგი, ანუ სარჩევი, სადაც წერია რომელი წიგნი სადდევს. ეს არის ჩვენი namespace და მის დასაცავად ვიყენებთ რამდენიმე სერვერს. მეორე, უნდა დავიცვათ თავად წიგნები, ანუ ჩვენი ფაილები.
ამისთვის კი ვიყენებთ რეპლიკაციას, ანუ ხმნით ამ ფაილების ასლებს სხვადასხვა სერვერზე. შედეგად, თუ ერთი სერვერი გაითიშება, სისტემა ავტომატურად გადაგამისამართებს სხვა სერვერზე შენახულ ასლზე და თქვენ ამას ვერც კი შეამჩნევთ. საბოლოო ჯამში ყველაფერი ერთ უმთავრეს იდეამდე დადის. მომხმარებლისთვის რჩება მხოლოდ ერთი მარტივი მისამართი. ეს არის უნივერსალური ქსელური მისამართი, რომლის დამახსოვრებაც ადვილია და რომელიც რაც მთავარია, ყოველთვის მუშაობს. იმის მიუხედავად, თუ რა რთული ტექნიკური პროცესები მიმდინარეობს მის მიღმა. ასე რომ, როგორც ვხედავთ, DFS უბრალოდ ტექნოლოგია კი არა, ბიზნესის ეფექტურობის და გუნდური მუშაობის გასაუმჯობესებელი ინსტრუმენტია. ის ამარტივებს ცხოვრებას როგორც ადმინისტრატორებისთვის, ისე რიგითი თანამშრომლებისთვის. ახლა კი დაფიქრდით, თქვენს ორგანიზაციაში არსებული ფაილების ქაოსის ნაცვლად, რისი შექმნა და მიღწევა იქნებოდა შესაძლებელი ასეთი ერთიანი, მოწესრიგებული და დაცული სისტემით?